Ucrainași omis paralelurat ocupante cuecane Sakartvelosvis naftoproduktebis numer pirveli importiori gahda. Rusuli kapitalis shesakheb kleva informatsiis tavisuflebis ganvitarebis institutma tsaradgina. Irkveva rom rusetse energetikuli damokidebuleba kvav shenarchunebulia da agresori kuecane am mkhriv ert-erti mishnolovani motamashia. Gazrdilia naftobis sektorshi rusuli produktsiis tsili, tumsa es ar aris ert-erti mimartuleba razachvenebs როგორც ჩვენი სახელმწიფო, როგორ არის ჩვენი სახელმწიფო მოსკოვზე სულ უფრო მეტად დამოკიდებული. Რასაც ჩვენებს სტატისტიკა და რა პერიოდის მონაცემებზე დაყრდნობით ავრცელებენ ანალიზ სპეციალისტები, სალომე ჩადუნელი დაესწრო პრეზენტაციას და ახლა დეტალებს მისგან გავიგებთ. სალომე, გისმენთ. Rusetii Sakartveloshi naftoproduktebis numer pirveli importioria. Es aris mtavari mikneba, romelis sachvena informatsiis tavisuflebisa da ganvitarebis institutis kleva. Kleva moitsavs Ukrainashi omis daqebis shemdgom periods 2022 tslis ivnisis chatvlis soret am periodshi daakvirda. Organizatsia izrdeba tu ara damokidebuleba energoresursebze Sakartvelos mkhridan Rusetshi da gamoikveta is kompaniebits, romlebats gazardes rusuli naftobis kveqanashi importi. Kompaniebis mtavari argumenti არის ის, რომ რუსული ნავთობი უფრო იაფია და ამ საკითხს უყურებენ როგორც ბიზნეს. Ამას მნიშვნელოვანია, რომ ის კომპანიები, რომლებსაც შემოაქვთ რუსული ნავთობი ქვეყანაში და მათ შემოტანის პროცენტი კვეთრად გაზარდეს ომის დაწყების შემდგომ პერიოდში. Ამ კომპანიებთან თავად ხელისუფლებას სახელმწიფო უწყებები თანამშრომლობენ. Მაგალითად 2010 წლიდან 2022 წლამდე პერიოდში 3000-მდე გამარტივებული შესყიდვა აქვს დადებული სახელმწიფო კომპანიებს, კომპანია ლუკოილთან და სულ აქვს შესყიდული 200 მილიონი ლარის საწვავი. კვლევის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომელი კომპანია რა წილს ფლობს, რა გავლენები აქვს რუსეთს ამ კომპანიებში და ასევე კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე რა გავლენა აქვს რუსეთს ქვეყანაში, რადგან მათი თქმით ეს საკითხი პირდაპირ უკავშირდება უსაფრთხოებას. Ივნისის მონაცემებით 33% იყო სრული იმპორტის წილში რუსული ნავთობის რაოდენობა. Და წინა თვესთან შედარებით 5%-იანი ზრდა იყო დაფიქსირებული, რაც საკმაოდ დიდია ერთი თვის მონაცემებისთვის. სახელმწიფო, რომელთანაც ფაქტობრივად მუდმივ ომის რეჟიმში ვიმყოფებით, მასზე დამოკიდებულება განსაკუთრებით ესეთ კრიტიკულ სექტორებში არის ძალიან სახიფათო უსაფრთხოების კუთხით და როგორც ვიცით, რუსეთი ხშირად იყენებს ხოლმე ამას სწორედ პერი ქვეყნების თვის გარკვეული პრობლემების შესაქმნელად. 2010-2022 წლების კონტრაქტები გვაქვს შესწავლილი, ეს არის 3000 კონტრაქტი და 200 მილიონამდე არის გადახდილი უკოილისთვის სახელმწიფო შესყიდვების გზით. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენც გავიკოთ რა რეალობა გვაქვს საქართველოში და აქვს თუ არა ვთქვათ რუს ოლიგარქებს ან მათთან დაკავშირებულ შუალედურ პირებს რაიმე ქონება საქართველოში. Და მაგალითად თელოსის кейსი ან მაგალითი რო განვიხილოთ, რაო, რომელიც არის რუსული კომპანია და ფლობს თბილისის მთავარ ენერგო განმანაწილებელ კომპანიას, ვიცით, რომ რუსული ინტერაო და მისი სამოთხოვნო საბჭოს წევრები არიან დასანქცირებულები და აი ამ კუთხითაც არის კვლევის არსი, რომ განვიხილოთ რა რისკები შეიძლება არსებობდეს საქართველოში პოტენციური სანქციების კუთხით, იმიტომ რომ ვიცით, რომ ინტერაო ფლობს ძალიან მნიშვნელოვან სტრატეგიულად მნიშვნელოვან კომპანიებს საქართველოში. Რაც ეხება რუსეთიდან ელექტროენერგიისა და გაზის იმპორტს, კვლევა მაჩვენა, რომ ამ მიმართულებით ზრდა არ შეინიშნებოდა მხოლოდ ნავთობის ბიზნესი არის პრობლემა მათი მიგნებით. უნდა ითქვას ისიც, რომ 2022 წლის 5 დეკემბრიდან ნაწილობრივი ემბარგოს გადაწყვეტილება შედის როგორც სანქციის ძალაში ევროკავშირის მიერ დაწესებული რუსულ ემბარგოზე და იკრძალება ზღვით ნავთობის იმპორტი რუსეთიდან სხვა ქვეყნებში, ხოლო 2023 წლის 5 თებერვლიდან კი სრულად წესდება ემბარგო რუსულ ნავთობზე. ჩვენთვის კი ცნობილია, რომ საქართველოს სანქციებს ოფიციალურად არ უერთდება.